This is my son, Hansi. Hans Heiner Buhr is გერმანელი მხატვრის თბილისური ბინაძოლ სოლოლაკში მდებარეობს. Მასთან ერთად სახლში 7 წლის მამის მოსახელე ჰანს ბური დაკვდა. Უკვე 13 წელია რაც მხატვარი გერმანიიდან საქართველოში ჩამოვიდა და ოჯახი შექმნა. Თავიდან 3 წელი რუსთავში გაატარა. Პირველი შთაბეჭდილებებიც იმ დროინდელია. Ში საქართველოში რთული პერიოდი იყო. Ძალიან ბევრი უმუშევრად დარჩა. Ნაწილი ქურდი და კრიმინალი გახდა. Ამ დროს მე აღფრთოვანებული ვიყავი ქალების გამტანობით, სიმამაცით. Ფიქრობ, სწორედ ქალებმა გადაარჩინეს საზოგადოება. Ამ თემაზე შეუქმნინა ხატი, რომელსაც მოგვიანებით აქ გადმოსვლის შემდეგ ქართლის დედა დავარქვი. Ჩემი სახლიდან სწორედ ეს ხედია. Როგორც ამბობს, საქართველომ თავის ბუნებით, ისტორიით, ურთიერთობებით მალე შეაყვარა თავი და ქვეყნის საზრუნავი მისიც გახდა. Ამასთან დაკავშირებით საქართველოს საუკუნოვანი ცვლილებების აღწერელი ტილოც დახატა. საქართველოს ძალიან საინტერესო მდებარეობა აქვს. ზოგი ევროპას ეძახის, ზოგი აზიას. ვეცადე წარმომედგინა, რა ხდებოდა ამ პატარა ტერიტორიაზე საუკუნეების განმავლობაში, რა მოძრაობები, რა დანაკარგები, რა ცვლილებები. ეს საკითხი ჩემთვის ძალიან საინტერესოა. გერმანელი მხატვარი საქართველოს ისტორიას ისე ჩაუღრმავდა, რომ ქართლის მეფე მითრიდატეს ცალკე ტილოც მიუძღვნა. Ამ ნახატში მითრიდატე რომაელებს გაექცა. იმ პერიოდში მეომრები თითქმის შიშვლები იბრძოდნენ. Მათ მხოლოდ ხმალი ჰქონდათ და ამ ხმლით უწევდათ სამშობლოს დაცვა. Ბოლო წლებში ფერწერის გარდა თანამედროვე კოლაჟური ფოტო არტითაც დაინტერესდა. ფოტოკოლაჟები ბოლოს მხატვრის მიერ შექმნილ კავკასიური მხატვრობის კლუბის ბლოგზე ხვდება, სადაც საქართველოს, გერმანიის, უნგრეთის, ამერიკის და სხვა ქვეყნების 60-მდე ხელოვანია დარეგისტრირებული. ამ ბლოგზე მხატვრობის შეკრება, ერთმანეთისთვის აზრების, ხედვის, მხატვრობის გაზიარება ხდება. ვცდილობ ბლოგის დომინანტ თემად კავკასია და კავკასიური ხელოვნება დარჩეს. ეს ჰანს ბურის ბოლო ნამუშევარია, თუმცა ჯერ დაუსრულებელი. აბსტრაქტულ ტილოზე მხატვარმა ჯერ მსოფლიო კრიზისი უნდა ასახოს. უახლოეს მომავალში ჰანს ბური პერსონალური გამოფენის მოწყობასაც გეგმავს, სადაც მხატვრის მიერ ქართულ თემატიკაზე შექმნილი ნახატების და ფოტოკოლაჟების ნახვა იქნება შესაძლებელი.